Consultațiile mandate bizdate au bază de anunțe bulimola pară că pe binațională urmăzra o bașe gerar gamăr tulor ogur circu o parte a boicotis regim și atum ca sa parlamentul privile bicchiebze uarți Cerger obitar ambus martorul gundi se dă opoziție s-ar moment gen la bitam de bian rom, nați muzra obis boicotic, anunșe mucme de bit proces hăl sarușlis. Echla reacție să se asume în modul robo marta, o simat legitra de ori, pentru că viras raundat. Helisuple bizgata care ne va undat, raundat, iar helisuple bizgata care ne va undat, obaro, gata de goma sa amacție bita pilips. Sa ca și ulici mi hidan ga moh sna undat amacție bit, raundat, iar anecdote biste mega hda, e sragața, povel viras boicote. Sunt igața schimbi ce am undat, opoziție, dar i-a zis roboicociua, dilit, o, ai trebuit boicociua. Ah, hașim o undeva mere, dilit pahmele, azi gamo, ați cadet boicociu. E sara, risori, sacție. Patiosa, nikneba, rorande, ni boicoci, gamo, ați cadet bez, gamo, ați cadet suin, mi-ar gamo, ați cadet, mi-ar gamo, ați cadet, mi-ar gamo, ați cadet, mi-ar gamo, mașin, arun, au igot, helpasi. Ce-mi plit rom, cu el a pierdut, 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 cu el a ეს არის პარტიის უსაც დამაზიანებელი და რაც თავარია ხელისუფლებისთვის სასარგებლო. Მე ასეთი ესე ყვაყოფილი და ხელების მშვენეთით მომავალ მომავალ დერეფებში ოცნების წარმომადგენლები არ მახსენდება. Ეს ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ინდიკატორია, სწორია თუ არა მათი მოქმედება. ლელოთვით რომ არ არის სწორი მათი არც სტრატეგია და არც ტაქტიკა და არც მეთოდები, რითიც ერთმანეთს შიგნით უსწორდებოდნენ და ახლა ცდილობენ რამე შედეგს მიაღწიონ. მაგნიცკის სიაზე და მონანიებაზე სხვადასხვა ადამიანები საუბრობენ. ნაცები საუბრობენ მაგნიცკის სიაზე, ხოლო პრეზიდენტი საუბრობდა, როგორც მიფიქი და ეკლესია საუბრობდა მონანიებაზე. ყოველგზე საერთოდ ამბობს მოინანიოს კი რა, რაც კიდე ისქნასო, მაინც არაფერს არ შეიცვლება. Მე მაინც მონანიებას ვაწვევი, უფრო საინტერესო იქნებოდა ეს თეატრალური თვალსაზრისით ყველაფერს თავი დავანებოთ. ამიტომ არ იყო ჩემი აზრით საჭირო ყოველხიძისგან ასე სწრაფად უარყოფა ამის. გვეცლია იქნება ინანიები. თვითონ შოუში ვართ, უბრალოდ ახლა ვართ ამ საპნის ოპერის, რომელიც გაგრძელება იყოს, იმიტომ რომ ეს სანტა ბარბარა არის ფინალისკენ. Ანუ ძირითადი პერსონაჟები, ძირითადმა პერსონაჟებმა საკუთარი თავი ამოწურეს. Და ახლა ჩვენ შემოვყავს ახალი სიუჟეტის ახალი სახეები, ახალი სიუჟეტის განვითარება გვინდა ამნისტიის კანონპროექტი და ასე შემდეგ. Მე მაინც გონია რომ ეს არის მილევად რეჟიმში არსებული სიტუაცია, მილევად რეჟიმში არსებულ პარტიასთან ერთად და ჩვენ უნდა ვფიქრობდეთ როგორ დავასრულოთ სცენარი, ისე რომ მაყურებელმა გინება არ დაიწყოს ბოლოსში, რომელიც 10 წელია რაღაცა უკეთეს ელოდებოდა. ყველამ გაიაზრა უკვე მოდიში და კეთროვანი ვით არის, ნასოვან მოძრაობა აღარ არის ჭირდება მასთან მიყარება. ფაქტი რა არის, იცი ყველას ფაქტი გამოხდა, რომ ამ შიდა არჩევნებმა კიდევ უფრო მეტად, რასაც ჩვენ საუბრობთ ყოველთვის, კიდევ უფრო მეტად წარმოაჩინა მათი ასე ვთქვათ, ნამდვილი ბუნება. ვერც პარლამენტში ვერც ვერ აკეთებენ, ვერც ქუჩაში ვერც ვერ აკეთებენ. გაჯადილი არიან ახლა პარლამენტსა და ქუჩას შორის, სადღაც არიან, თვითონ არიციან, სად არიან. ბეიშვილი ჩალაძის ტანდემი ხელმძღვანელობს ამ პროცესებს. Ну, სადამდე შეიძლება მიიყვანოს ამ ტანდემმა ეს პარტია. Თავად შეგძლიათ განსაჯოთ თავის როზე, როცა წარიმართებოდა ნაცმოძრაობის თავისუფლების პროცესი, ამაში დიდი წვლილი შეიტანა ნიკან ორმელიამ და ახლა ამ საქმეს აგრძელებენ ხაბეიშვილი ჩალაძე ეზერაშვილი რა ძალიან კარგია. რაც მეტად დასუსტდება ნაცმოძრაობა, მით უკეთესი ქართული დემოკრატიისთვის. მაშინ, როდესაც ფორმალურად არ იყვნენ ბოიკოტში, მატებდნენ რამეს საპარლამენტო საქმიანობას და ბოიკოტიდან დიდად არაფერი აკვდება საპარლამენტო საქმიანობას. კიდევ ერთხელ, პრობლემა არის არა იმაში, ნაციონალური მოძრაობის სიით გასული დეპუტატები ფიზიკურად არიან თუ არა დარბაში. პრობლემა არის მათ პოლიტიკურ ფილოსოფიაში. ეს უფრო პრობლემას საქართველოს და არა ის საკითხი, ისინი პარლამენტში არიან, მანდატები აქვს თუ არა. პრობლემა საქართველოს და გამოწვევა არის ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური ფილოსოფია, რომელიც დაფუძნებული არის ძალადობაზე უფრო სწორედ და ამ დღეებში ვიხილეთ, რომ ნაციონალური მოძრაობა ოპონენტებს ოჯახებში უვარდება და რა თქმა უნდა ასეთი პოლიტიკური ძალა, ასეთი პოლიტიკური ძალა როცა არსებობს, ეს არის პრობლემა და არა ის მათ მანდატი აქვს თუ არა. Parlamentul plenarului s-a გაიხსნა დეპუტატები დაჩქარებული წესით განიხილავენ ეროვნული ბანკის შესახებ კანონ პროექტსა და საარჩევნო კოდექსს, რომელიც გენდერულ კოტირებას ეხება. Დღესვე დღის წესრიგით გათვალისწინებულია 4 კომიტეტის ანგარიშის მოსმენა.
იურდიულ საბჭოთა კომიტეტმა 2022 წლის განმავლობაში არაერთი მნიშვნელოვანი საკანონმდებლო ინიციატივა განიხილა. განსაკუთრებით აღსანიშნავია ის საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც უკავშირდებოდა საქართველოსთვის ევროკავშირის წევრის კანდიდატის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებულ აქტივობებს. ამ მიმართულებით აღსანიშნავია მართლმსაჯულებასთან დაკავშირებით განხორციელებული ცვლილებები, დეოლიგარქიზაციასთან დაკავშირებით განხორციელებული საკანონმდებლო ცვლილებები, ანტიკორუფციული ბიუროს შექმნა, საარჩევნო კანონმდებლობასთან დაკავშირებული ცვლილებები. მეორე რეკომენდაცია გახდა საპარლამენტო კონტროლის მექანიზმების გაზრდა და ამ კუთხით ჩვენმა კომიტეტმა ძალიან ნაყოფიერი და მნიშვნელოვანი სამუშაო გასწია. სამუშაო ჯგუფში ფაქტობრივად ყველა ის არასამთავრობო ორგანიზაცია იყო ჩართული, ვინც ამ მიმართულებით მუშაობს. რეგლამენტში შეტანილი ცვლილებებით ჩვენ გვევალება მათ შორის თუ როგორ სრულდება აღმასრულებელი ხელისუფლების მხრიდან მთელი რიგი ის ვალდებულებები, რომელიც მათ პარლამენტისა და დეპუტატის წინაშე აკისრია. ჩვენ ამასთან დაკავშირებით პერიოდული კონტროლი გვაქვს რეგლამენტიდან გამომდინარე. განხორციელდა ასევე რამდენიმე ისტორიული ვიზიტი, გულისხმობ იმას, რომ პირველად საქართველოს ისტორიაში საპარლამენტო ვიზიტები განხორციელდა რამდენიმე ქვეყანაში. ასევე ჰქონდა წინსვლა როგორც ევროკავშირის მიმართულებით, ასევე ნატოს მიმართულებით და სამხრეთ კავკასიაში და ახალი, ასე ვთქვათ, ფორმატი შეიქმნა საგარეო ურთიერთობათა და კომიტეტებს შორის ერთობლივი ხდომების გამართვისა სომხეთთან და ასევე გავააქტიურეთ აზერბაიჯანთან და თურქეთთან სამხრივი ურთიერთობის ფორმატი. თურქეთსა და სირიაში მიწისძვრის შედეგად დაღუპულთა რაოდენობა 15000 გადააჭარბა. ამ დროის მონაცემებით მიწისძვრას თურქეთში 12000-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა, სირიაში კი დაღუპულთა რიცხვი 3000-ს აღწევს. ექსპერტები ვარაუდობენ, რომ მსხვერპლის რაოდენობა ორივე ქვეყანაში კიდევ უფრო გაიზრდება და შესაძლოა გაორმაგდეს, რადგან ნანგრევებიდან ცოცხალი ადამიანების გამოყვანის შანსი მცირდება. შეუძლებელია ასეთი კატასტროფისთვის მზად იყო. რა თქმა უნდა, არის ხარვეზები, ხელს გვიშლის უამიდობა. კრიზისის აღმოსაფრულად ჩვენი სახელმწიფო მთელ თავის რესურს იყენებს. მხოლოდ ჰატაიში სამაშველო ოპერაციაში 21000-ზე მეტი სამხედრო, ჟანდარმი და პოლიციელია ჩართული, მაგრამ ზოგიერთები უსიდისოდ ტყვიან, თითქოს ადგილზე არავინაა. ჩვენ არ ვიცემთ მათ ჩვენს სამხედროებსა და პოლიციელებზე სიცრუის ტირაჟირების უფლებას. მიწისძვრის შედეგად დაღუპული საქართველოს მოქალაქეების რიცხვი 3-მდე გაიზარდა. საქართველოს ელჩის ცნობით გარდაცვლილი, რომელიც გუშინი პოვეს, ორმაგი მოქალაქეობის მქონეა. ოჯახმა გარდაცვალების შესახებ ცნობა დაადასტურა, თუმცა ელჩის განცხადებით მისი ნეშტი ჯერ იდენტიფიცირებული არაა. შვიდსართულიანი სახლის ნანგრევებში ამ დრომდე ეძებენ საქართველოს ორ მოქალაქეს. ვარაუდობენ, რომ ღამით ისინი ამ კორპუსში იმყოფებოდნენ. სამწუხარო ფაქტი ის არის, რომ დაგვემატა მესამე გარდაცვლილი მოქალაქე აღმოჩნდა ორი ქვეყნის მოქალაქე, ანუ თურქეთსა და საქართველოს. ჯერჯერობით იდენტიფიცირებული არ არის მისი ნეშტი, ანუ არის მის მეუღლე და ადამ დაგვიდასტურეს, რომ გარდაცვლილია, მაგრამ მაინც ეს არ შეიძლება ჩათვალოთ საბოლოოდ. უბრალოდ ჩვენ სტატისტიკას მოვიშველიებ და სამ მოქალაქეს ვთვლით ამ ეტაპზე გარდაცვლილად. ყავს კიდე ორი მოქალაქე, ეს არის ყველაზე მძიმე ვითარება ჩვენთვის. უკვე მესამე დღე დაიწყო, რომ მიმდინარეობს იქ ადგილზე სამაშველო ოპერაცია. ერთ ადგილზე ეთმობა ძველი სახლი იყო და ტიპებოდნენ ქვანახშირი და დროდადრო ქვანახშირს ცეცხლი ეკიდება და მეხანძრეები მოდიან ჩასაქრობად და ეს ართულებს სიტუაციას. და მეორე ადგილზე ამოიყვანეს ბევრი ცხედარი. ეს შვიდსართულიანი სახლი იყო ჩანგრეული, მივიდნენ მესამე სართულამდე და მეორე სართულზე იყო ჩვენი მოქალაქე. როგორ ჩვენ ვიცით, თქო უნდა, ესე გვეუბნებიან ჩვენ მისი დამსაქმებელი, რომელიც დედამისთან ერთად იმყოფებოდა ამ სახლში. აქედან გამომდინარე, ბევრი ამოიყვანეს, ნაკლებად რა თქმა უნდა ცოცხლები, ძირითადად მიცვალებულები და ახაც ველოდებით რაღაცა რეზულტატს. თურქეთის საკონსულოში პარლამენტის თავმჯდომარე მივიდა შალვა პაპუაშვილმა თურქეთის ელჩს პირადად მიუსამძიმრა და საკონსულოში გახსნილ სამძიმრის წიგნში ჩანაწერი დატოვა. ჩვენ გვერდშედგევარ თურქეთის ხალხისა და ასევე ვართ ყველანაირად მზად, რომ დავეხმაროთ ამ მძიმე წუთებში. იცით, რომ საქართველოს პარლამენტმა დაიწყო ჰუმანიტარული ბრძოლის შეგროვება პარლამენტში და საფორმო ფედერაციაში
акция დაიწყეთ ჩვენ მოვაწვით ხვალ თურქეთის საელჩოს ჩვენს მიერ შეძენილ ტექსტს და შემდეგ ეს გამგზავრება თურქეთში გარდა ამისა ის თვითონ საქართველოს ფიზიკურადაც ეხმარება თურქეთს ჩვენი მაშველები უკვე თურქეთში არიან და მონაწილეობას იღებენ მიწისძვრის შედეგად დამდგარი ზიანის აღმოფხვრაში საქართველოს როდესაც მას უჭირდა ყოველთვის გწნობდა თურქეთის დახმარებას ეს რა თქმა უნდა ჩვენი მეგობრობის ნაწილია რომ გვერდში დაუდგა ჩვენ თურქ მეგობრებს საქართველოდან თურქეთში პირველი ჰუმანიტარული დახმარება პარასკევს გაიგზავნება საქველმოქმედო ტვირთს, რომელიც დაზარალებულებისთვის აუცილებელ პროდუქტებსა და საყოფაცხოვრებო ნივთებს მოიცავს საქართველოს პარლამენტი აგროვებს პარლამენტშივე გახსნილია სპეციალური საბანკო ანგარიში. თბილისი თქვენს გვერდითაა თურქი ხალხისადმი მხარდაჭერისა და თანადგომის ნიშნად თბილისი სანძა თურქეთის დროშის სფერებში განათდა. Საქართველოს ოფიციალური ვიზიტით ხორვატიის საგარეო და ევროპულ საქმეთა მინისტრი გორდან გრილიჩ რადმანი სტუმრობს ვიზიტის ფარგლებში ხორვატიის პირველი დიპლომატი საქართველოს აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების უმაღლეს პირებს შეხვდება ვიზიტი კი საგარეო საქმეთა სამინისტროში სტუმრობით დაიწყო გორდან გრილიჩ რადმანი ილია დარჩიაშვილს შეხვდა. ის რა თქმა უნდა აქვს ისტორიული მნიშვნელობა, ეს არის პირველი ვიზიტი ხორვატიის საგარეო საქმეთა მინისტრის სულს. კიდევ ერთხელ დავაფიქსირო და მადლობა გადაუხადო მინის ხორვატიის ხელისუფლებას საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მტკისე მხარდაჭერისთვის, რუსეთ-საქართველოს კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარების პროცესსა და ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიაში შეტანილი წვლილისთვის. ვისაუბრეთ თანამშრომლობის გაღრმავების პერსპექტივებზე სხვადასხვა ფორმატებში. მათ შორის აღსანიშნავია სავაჭრო-ეკონომიკური მიმართულება, იმეც გამოთქვა, რომ ახლო მომავალში გაიზრდება ხორვატული კომპანიების დაინტერესება საქართველოს საინვესტიციო კლიმატით. აღსანიშნავია, რომ დღევანდელ შეხვედრაზე ხორვატიამ კიდევ ერთხელ დაადასტურა საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის მტკისე მხარდაჭერა, რაც ჩვენთვის განსაკუთრებული მნიშვნელობის მატარებელია. შეხვედრაზე განვიხილეთ საქართველოს მიერ გაწეული მუშაობა და პროგრესი მთელი რიგი პრიორიტეტების კუთხით, რომლის მიზანია ევროკავშირში გაწევრიანების შემდგომ ეტაპზე გადასვლა. აქცენტი გავაკეთეთ დაკავშირებადობის აქტუალურობაზე და საქართველოს როგორც სატრანსპორტო და ლოგისტიკური რეგიონული ცენტრის სტრატეგიულ მნიშვნელობაზე. ყურადღება გავამახვილეთ საქართველოს მნიშვნელობაზე ევროპის ენერგოუსაფრთხოების გაძლიერების პროცესში. შევწახვით, რომ კიდევ უფრო აქტიურად ვითანამშრომლებთ ჩვენი ქვეყნის ნატოში გაწევრიანების პროცესის როგორც პოლიტიკური, ისე პრაქტიკული განზომილების გასაძლიერებლად. ვისაუბრეთ უსაფრთხოების კუთხით შექმნილი რთული გარემოების შესახებ, რაც კიდევ უფრო დაამძიმა რუსეთის ფართომასშტაბიანმა სამხედრო აგრესიამ უკრაინის წინააღმდეგ. გაუზიარე კოლეგას, რომ საქართველო განუხრელა ხაზგას კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარების გზას. მიგვაჩნია, რომ ჩვენი პარტნიორებისა და საერთაშორისო თანამეგობრობის მტკისე პოზიციით არის შესაძლებელი რუსეთის მიერ სუვერენული სახელმწიფოთა საზღვრების ძალადობრივი შეცვლის მცდელობების შეჩერება და მშვიდობის უზრუნველყოფა. ეს გახლავთ ისტორიული ვიზიტი და ძალიან წარმატებული. ჩვენ გქონდა ღია და ნაყოფიერი საუბარი. გულახდილად გავუზიარეთ საკუთარი ხედვები მთელ რიგ მნიშვნელოვან თემებზე. ორივე ჩვენი ქვეყანა ძალზე დაინტერესებულია ტურიზმის სფეროში თანამშრომლობით, რადგან ორივე ქვეყანა ამაყობს კულტურული მემკვიდრეობით და სილამაზით. ჩვენ უცხადებთ მხარდაჭერას საქართველოს ევროპულ პერსპექტივას. გსურს, რომ ვნახოთ, როგორ წაიწევს საქართველო წინ კანდიდატის სტატუსის მიღების გზაზე. ჩვენი გამოცდილების და ცოდნის გაზიარებით ჩვენ დაგეხმარებით ამ ხანგრძლივ, მაგრამ სასარგებლო გზაზე. თბილისში ვიზიტად მყოფ ხორვატიის საგარეო და ევროპულ საქმეთა მინისტრ გორდან რადმან საქართველოს პრემიერი შეხვდა მხარეებმა ორ ქვეყანას შორის არსებული თანამშრომლობის ძირითადი მიმართულებები მიმოიხილეს და სხვადასხვა სფეროში თანამშრომლობის გარმავების პერსპექტივებზე იმსჯელეს საუბარი შეეხო ევროინტეგრაციის გზაზე საქართველოს მიერ მიღწეულ პროგრესს ხაზი გაესვა ევროკავშირის კანონმდებლობასთან საქართველოს ეროვნული საკანონმდებლო ბაზის თავისებადობის შესახებ ევროკომისიის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშის მნიშვნელობას.
Energeticis roli cuvernis economicis განვითარებაში ამ საკითხზე გამახვილა ყურადღება economicis ministris მოადგილემ ინვესტორებთან გამართულ შეხვედრაზე, სადაც განახლებადი energiebis მხარდაჭერის სქემით გათვალისწინებული აუქციონების ჩატარების პროცედურები განიხილეს. Მთავრობის მიერ მოხდა ახალი მხარდაჭერის სქემის პრეზენტირება რამოდენიმე თვის წინ energeticis სექტორში. Დღეს USAID-ის დახმარებით გამართა შეხვედრა, სადაც ჩვენ ბიზნეს სექტორს წარუდგინეთ აუქციონის წესები თუ რა კრიტერიუმებით და რა წესებით იქნება შესაძლებელი პროექტები, გამარჯვებული პროექტების შერჩევა. დღეს მოგვეცა კარგი შესაძლებლობა ვისაუბროთ თუ რა მიმართულებით ვითარდება საქართველოში განახლებადი ენერგიის წყაროები. საქართველოს გააჩნია განახლებადი ენერგიის რესურსების დიდი პოტენციალი. USAID 30 წელია პარტნიორობას უწევს ქართულ ხალხს და თანამშრომლობს საქართველოს მთავრობასთან ენერგეტიკული უსაფრთხოებისა და ენერგეტიკული დამოუკიდებლობის საკითხების მიმართულებით. ენერგეტიკული დამოუკიდებლობისა და ენერგეტიკული უსაფრთხოების მიზანია უფრო მეტი მდგრადი ეკონომიკის განვითარება, საიმედო ეფექტიანი ელექტროენერგიის მიწოდება ქართველი მომხმარებლისთვის, ქართველი მოსახლეობისა და მწარმოებლებისთვის, ასევე კერძო სექტორისთვის. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღეს უკვე განვიხილავთ სიმძლავრის აუქციონის წესებს, მაშინ როცა ერთი წლის წინ სიტუაცია პრაქტიკულად გაჩერებული იყო და ხედავდით, რომ მოხმარების ზრდასთან ერთად ძალიან სერიოზული საფრთხე ექნებოდა ჩვენს ენერგეტიკულ უსაფრთხოებას. აქედან გამომდინარე, გრძელვადიან პერსპექტივაში ის სიმძლავრეები, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, გეგავათ ნახევარი, ეს არის დაახლოებით 300 მილიარდამდე კაპიტალის შემოდინება ქვეყანაში, ეს არის გარანტირებული ელექტროენერგია, რომელსაც ვიღებთ მომავალში. Gasul ამის განმავლობაში რუსულმა ძალებმა Sumis olkhis sul mcire 6 დასახლება დაბომბეს. Sumis olkhis ადმინისტრაციაში აცხადებენ, რომ დაფიქსირდა 87 სარაკეტო თავდასხმა და 8ჯერ გაიხსნა ცეცხლი ტყვიამრქვევიდან. თავდასხმას მსხვერპლი არ მოჰყოლია ჩერნიგოვის ოლქში განხორციელებული საავიაციო დაბომბვის შედეგად კი, სადაც რუსულმა ძალებმა ორი რაკეტა ისროლეს, სულ მცირე ერთი ადამიანი დაშავდა და სამი ნანგრევების ქვეშ მოხვა. Ucrainis prezidenti Europarlamentshi sitqvit gamovida es Volodymyr Zelenskis pirveli vizitia Brusselshi Ukrainashi omis daqebis shemdeg Zelenskim Europarlamentis tribunidan Eurokavshirs Ukrainistvis siaragis mitsodebistvis madloba gadauxada da moutsoda rom am kursze darches man Putins utsoda diktatori romelits evropuli tskhovrebis tsesebrtsvis tavis mkhriv Europarlamentis prezidentma Roberta Metsolam ganatskhada rom Eurokavshiris pasukhi Rusetis agresiaze unda iqos saptxis proportsiuli saptxe ki თითქმის ეგზისტენციალური ამან ევროკავშირის წევრებს მოუწოდა განიხილონ კიევისთვის შორ მანძილზე მოქმედი სისტემებისა და ავიაგამანადგურებლების მიწოდება. ევროპარლამენტიდან ზელენსკი ევროკავშირის სამიტზე გამართება, სადაც კიევის მხარდაჭერას განიხილავენ. Მე ამაყივარო თქვა, რომ ევროპის დემოკრატიის ეს პალატა, ევროკავშირის წევრები ყოველთვის თქვენს გვერდით იდგნენ. ჩვენ გვესმის, რომ თქვენი ბრძვით არა მხოლოდ თქვენი ღირებულებებისთვის, არამედ ჩვენთვისაც, იმ იდეალებისთვის, რომლებიც გვაკავშირებს, რომლებიც ყველას ევროპელად გვაქცევს, რადგან უკრაინა ევროპაა და თქვენი ქვეყნის მომავალი ევროკავშირშია. ჩვენ ვიცით ის მსხვერპლი, რომელიც თქვენმა ხალხმა გაიღო ევროპისთვის და ჩვენ ამას პატივი უნდა ვცეთ, არა მხოლოდ სიტყვებით, არამედ ქმედებებითაც, პოლიტიკური ნებით გამარტივებული ვაჭრობის გამარტივებისთვის, რაც შეიძლება სწრაფი გაწევრიანების პროცესით, ფონდებით თქვენი ხალხისთვის, რეკონსტრუქციაში დახმარებით, თქვენი ჯარების წვრთნით, სამხედრო აღჭურვილობით და თავდაცვითი სისტემებით, რომლებიც თქვენ გჭირდებათ გამარჯვებისთვის. და ახლა სახელმწიფოებმა სწრაფად უნდა განიხილონ, როგორც მომავალი ნაბიჯი, შორმანძილზე მოქმედი სისტემების და გამანადგურებლების მიწოდების საკითხი, რომლებიც თქვენ გჭირდებათ თავისუფლების დასაცავად. ჩვენი პასუხი უნდა იყოს საფრთხის პროპორციული, საფრთხე კი ეგზისტენციურია. Europas gaumartla rom am plenarul skhromaze Europis udides parlamentshi Europarlamentshi principuli da energiuli midgoma absoluturi umravlesobits argeblobs Europuli tskhovrebis tsesia pluralizmi azrta mravolperoneba tanasoroba tavisvali protestis upleba da territoriuli sazgvebi romlebits arirgova es aris chveni Europa es aris chveni tsesebi es aris chveni tskhovrebis tsesi da Ukrainistvis es aris gza sakhlisken me ak imistvis var rom davitsva chveni khalkhis sakhlis gza Რუსეთი აწარმოებს ტოტალურ ომს ევროპული ღირებულებების წინააღმდეგ ისეთი დიქტატორული რეჟიმების დახმარებით, როგორიცაა ირანი. პუტინი არის დიქტატორი, რომელიც იყენებს საბჭოთა იარაღს თავისი მიზნის მისაღწევად. რუსეთის რეჟიმს არამხოლოდ ძულს ნებისმიერი სოციალური სამართლიანობა და მრავალფეროვნება,
ისინი ინვესტიციას ახდენენ ქსენოფობიაში და ცდილობენ რომ ის ნორმალურობის ნაწილად აქციონ. ეს არის ევროკავშირის განსაკუთრებული სამიტი. პირველად მასში ვოლოდიმერ ზელენსკი პირადად მონაწილეობს. ჩვენ ერთიანები ვართ როგორც არასდროს. ახლა საჭიროა ჩვენი ძალისხმევის გაძლიერება უკრაინის მხარდასაჭერად. ერთის მხრივ სამხედრო საშუალებებით, ხოლო მეორე მხრივ პოლიტიკური მხარდაჭერით. ჩვენ გვექნება შესაძლებლობა განვიხილოთ, თუ რა ინსტრუმენტების მობილიზება შეგვიძლია დამატებით მომავალ კვირებსა და თვეებში. რაც შეეხება უკრაინას, ჩვენ მონაწილეობას მივიღებთ დებატებში პრეზიდენტ ზელენსკი ისთან ერთად. დარწმუნებული ვარ, რომ შედეგი იქნება მეტი მხარდაჭერა უკრაინას, მეტი იარაღის, მეტი სამხედრო ფინანსური მხარდაჭერის მიწოდება, რომ უკრაინამ შეძლოს წინააღმდეგობის გაწევა რუსეთის აგრესიისთვის. უკრაინაში რუსეთის შეჭრის შემდეგ ვოლოდიმერ ზელენსკიმ ქვეყანა მეორედ დატოვა უკრაინის პრეზიდენტი და უგეგმავი ვიზიტით ლონდონში ჩავიდა. სტანსტედის აეროპორტში მას გაერთიანებული სამეფოს პრემიერ-მინისტრი დახვდა რიში სუნაკთან. შეხვედრის შემდეგ უკრაინის ლიდერმა სიტყვით დიდი ბრიტანეთის თემთა პალატას მიმართა, მოგვიანებით კი ის ბუკინგემის სასახლეში მეფე ჩარლზ მესამე მიიღო. როდესაც საუბარია ავიაგამანადგურებლებზე, რა თქმა უნდა, ეს მოლაპარაკების ნაწილია. სწორედ ამიტომ გამოაცხადეთ დღეს, რომ გავცნით უკრაინის საჰაერო ძალებს ნატო სტანდარტებით. როდესაც საქმე უკრაინის სამხედრო დახმარებას ეხება, ყველაფერი შესაძლებელია. ჩვენ ეს რიტორიკა კონკრეტული ქმედებებით გავამაგრეთ. რაც შეეხება ჩელენჯერ 2-ის ტანკებს, უკრაინული ეკიპაჟები, რომლებიც თნას უკვე გადიან ჩვენს ბაზებზე, ტანკების გამოყენებას უკრაინის სუვერენული ტერიტორიის დასაცავად უკვე მარტში შეძლებენ. გაერთიანებული სამეფო ძალისხმევას არიშურებს იმისთვის, რომ უკრაინის ნამ საჭირო შეიარაღება მიიღოს უახლოეს კვირეებში და არა თვეების ან წლების შემდეგ. მადლობა მინდა გადაუხადო გაერთიანებულ სამეფოს იმ 350 დღისთვის, რომელიც ჩვენს გვერდით დგას. ჩვენ სხვა გამოსავალი არ გვაქვს, მყარად უნდა ვიდგეთ. ჩვენ გვჭირდება ჯავშან ტექნიკა, ტანკები, ავიაგამანადგურებლები და ამ საკითხზე დიდი ხანია ვმჭელობთ. არ შემიძლია გითხრათ დეტალები, რაზეც დღეს შევთანხმდით, მაგრამ გეტყვით, რომ ძალიან ნაყოფიერი დღე გქონდა. მადლობელი ვარ პრემიერ სუნაკის იმისთვის, რომ კარგად ესმის ჩვენი საჭიროებები. მადლობა მას ძალიან საჭირო ჩვევებისა და გადაწყვეტილებებისთვის, რომლებიც უკრაინის გაძლიერებაში გვეხმარება. ლონდონიდან უკრაინის პრეზიდენტი პარიზში გაემგზავრა. ორლის აეროპორტში ვოლოდიმერ ზელენსკის ოფიციალური დახვედრა მოუწყეს. აეროპორტიდან მან ელისეს სასახლეში გადაინაცვლა, სადაც საფრანგეთის პრეზიდენტს ემანუელ მაკრონს და გერმანიის კანცლერს ოლაფ შოლც შეხვდა. ჩვენ ძალიან ცოტა დრო გვაქვს. ჩვენ გვჭირდება იარაღი, რომელიც აუცილებელია მშვიდობის დასამყარებლად. უნდა შევაჩეროთ ომი, რომელიც რუსეთმა მოგვაყვია თავს. რაც უფრო მალე მიიღებს უკრაინა შორი მოქმედების იარაღს, რაც უფრო მალე მიიღებენ ჩვენი პილოტები თანამედროვე თვითმფრინავებს, რაც უფრო ძლიერი იქნება ჩვენი სატანკო კოალიცია, მით უფრო მალე დამთავრდება რუსული აგრესია, მით უფრო მალე დაუბრუნებთ ევროპას მშვიდობას. ჩვენ მხარს უჭერთ უკრაინას და გსურს ის გამარჯვებამდე მივიყვანოთ. უკრაინას ამ მხრივ საფრანგეთისა და მოკავშირე ქვეყნების იმედი უნდა ჰქონდეს. რუსეთი ამომს ვერ მოიგებს. ჩვენ განვაგრძობთ უკრაინის შეიარაღებას და ვიქნებით კიევის საჭიროებებზე ადაპტირებული. უკრაინა უკვე ერთი წელია იბრძვის რუსეთის აგრესიის წინააღმდეგ. ჩვენ მყარად უჭერთ მხარს უკრაინას სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის დაცვის საკითხებში. ჩვენი პოზიცია უცვლელია. რუსეთმა ვერ უნდა გაიმარჯოს ამ ომში. გელათის სამონასტრო კომპლექსში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით იუნესკოს ექსპერტების დასკვნა ცნობილია, რომლის შესახებ კულტურის სამინისტროში გამართულ ბრიფინგზე მინისტრმა თეა წულუკიანმა ისაუბრა. მისი თქმით, სწორედ ეს დოკუმენტი გახდება ერთადერთი სახელმძღვანელო, რომლის მიხედვითაც სამონასტრო კომპლექსში სამუშაოები გაგრძელდება. დასკვნის მიხედვით, იუნესკოს დოკუმენტი ადასტურებს, რომ პრობლემები ტაძარს არასწორი გადახურვის გამო შეექმნა, ხოლო სამუშაოებს, რომელიც შექმნილი მდგომარეობის გამოსასწორებლად დაიგეგმა, იუნესკო დადებითად აფასებს, განაცხადა კულტურის მინისტრმა. დასკვნა გახლავთ ერთობლივი და შედგენილია მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობის ცენტრის, იკომოსისა და აიკრომის მიერ გელათში ადგილზე ინსპექტირების მისიის საფუძველზე. მათ შესაძლებლობა ჰქონდათ შეხვედროდნენ ყველას, ვისთან შეხვედრაც მათ საჭიროდ ჩათვალეს ძეგლის ინტერესიდან გამომდინარე. დასკვნა, რომელსაც დღეს წარმოგიდგენთ და მასში მოცემული რეკომენდაციები იქნება სამინისტროსათვის ერთადერთი სახელმძღვანელო და საბაზისო დოკუმენტი, რომლის მიხედვითაც გაგრძელდება გელათის სამონასტრო კომპლექსში 2008 წლებში შექმნილი პრობლემების აღმოფხვრა. იუნესკო გვაძლევს რეკომენდაციას, რომ დაუყოვნებლივ დავიწყოთ დაპროექტება ქოლგისებრი დროებითი გადახურვისა. ჩვენ დაუყოვნებლივ არაფერი დასაწყედი
არ გვაქვს მიერგანის პროცესი, ჩვენ უკვე დავიწყეთ. Მე დღეს წარმოგიდგენთ ეს კის ქოლგისებრი გადახურვისა, რომელიც გერმანელმა ექსპერტებმა ჩვენთვის შეიმუშავეს, მაგრამ არსებობს სერიოზული კითხვის ნიშნები, რომლებიც ჩვენს არქეოლოგებთან, კონსტრუქტორებთან, საქართველოს საპატრიარქოსთან, როგორც ძეგლის მესაკუთრესთან და იუნესკოსთან ერთად უნდა მოიხსნას. იუნესკო დადებითად აფასებს ჩვენ მიერ 2021 წელს შექმნილი სამუშაო ჯგუფის არსებობის ფაქტს. ჩვენ ამ ჯგუფს განვაახლებთ და მისი პირველი სხდომა ჩაინიშნება 17 თებერვალს. Ფიქრობ, რომ ერთი კვირა მომზადებისათვის ყველასათვის სასურველი დრო იქნებოდა. მოცემულ ჯგუფში, როგორც ადრე, ასაკურველია წამყვანი იქნებიან სახელმწიფო და საქართველოს საპატრიარქო. ასაკურველია ჩვენ მოვიწვევთ მკვლევარებს, მეცნიერებს, კვლავ, არქიტექტორ-რესტავრატორებს, კონსტრუქტორებს გარედან, ჩვენი სისტემის გარედან, სახელმწიფო სტრუქტურების მიღმაც. Და რატი ჩუბინაშვილის ცენტრი არის ამ დღეებში მოდაში, პოლიტიკურ მოდას გულისხმობ. დასაკვირველია, ეს ჩვენი ორგანიზაცია, ერთ-ერთი ყველაზე ძვირფასი ორგანიზაცია თავისი ისტორიით, 1940-იან წლებში შექმნილი ძალიან დიდი ქართველების მიერ, და მათ მოვიწვევთ.